მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mathe. როგორც იქნა, დამთავრდა გამოცდები. აღარ არის, მორჩავს, იო. Ну, დამთავრე გამოცდები, ჩავაბარე იმედია, ჩავირიცხევი კიდეც და მოხსნი Grants. Ну, ეს შემდეგი საქმეა და ეხა დაუბრუნდეთ მთავარ საქმეს. უკვე მაქვს ბევრი დრო, შემიძლია გადავიღო ბევრი ვიდეო. ასე რომ, თუ თქვენგან იქნება დიდი ყურადღება ჩემს დამი და იქნება ლაიქები და იქნება ნახვები და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, მე გავაგრძელებ და დავდებ ბევრ ვიდეოს. ასე რომ, ამა თქვენი სით იმედია, აღიხარდათ ჩემი დაბრუნება და რავი, დავიწყოთ თამაში და დღეს შედარებით გავაკეთებთ დიდ ვიდეოს, ალბათ თქვენი სით. Ну, როგორც ხედავთ, მეგობრებო, შეგვიძლია დავიწყოთ თამაში, დღეს გავაკეთებთ საკმაოდ კაი შეტევებს, სამ შეტევას გავაკეთებთ და იმედია მოგეწონებათ და არ გამოვა, არ ამგონია გამოვიდეს. ნამდვილად პატარა ვიდეო. Ну, ვაგროვებ ჩესტებს, Super Magical Chest-ი ამდის, ასე რომ მაგარი chest opening-ი გელოდებათ დამერწმუნეთ. Ну, აქ Royal Giant Challenge-ია და მოდით, მეგობრებო, შევიდეთ და ვითამაშოთ. დასალაგებელია დექი და მოდით დავალაგოთ. Ну, Elite Barbarian-ები ჩავსვათ, რა თქმა უნდა, რაც გჭირდება აქვე. ზაპია, რომელიც ასევე საჭიროა, დაბლა ასევე არის ფაიერბოლი, გვინდა რა თქმა უნდა, ასევე ვალკირიე. ნახოთ, კი, კიდე რა გვინდა, ბა ჩამოვიდეთ, ჩამოვიდეთ, ჩამოვიდეთ. Ну, აქ Inferno Tower-ია, რომელიც არის საჭირო რა თქმა უნდა დასაცავად და ასევე არის საჭირო Ice Spirit-ის. და მოდით ავიღოთ ჩვენი Electro Wizard-ი, რაც თავარია, მეგობრებო, ჩვენი დეკის მთავარი შემადგენელი კარდი, რომელიც, რავი, ერთ-ერთი კი არა, მგონებს პირველი ლეგენდარია, ჩემი აზრით პირველი ლეგენდარია იგი. და მოდით, მოდით ეს ჩავსვათ. Night Twitch-ში შეგვიძლია ჩავსვათ და Night Twitch-ში ჩავსვათ Ice Spirit-ის ნაცვლად და გავაკეთოთ ერთი შეტევა, შემდეგ მეორესაც გავაკეთებთ და შემდეგ მესამესაც. Ну, ნახოთ ახლა რას ვიცავთ და როგორ ვიზავთ, იმიტომ რომ არის შედარებით დაბალი ლეველები, როგორც იცით, მეცხრე ლეველებზეა common card-ები, აი მეშვიდე ლეველზეა არის rare card-ები და რა ვიცი. Ну, чуди левелები არ აქვს, მაგრამ შედარებით დაბალი ლეველები აქვს ვიდრე ჩვენს ნამდვილში რაც გვყავს. Ну, აქ Electro Wizard-ია საჭირო, გავადევნოთ უკან Valkyries და იმედია მოიგერიებენ Night Witch-ს, რომელიც არის საკმაოდ მაგარი ლეგენდარი, მაგრამ ჯერ არ ამოსულია მე სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, არ ვიცი არა, საბედნიეროდ რატო, სამწუხაროდ და იმედია ამოვა თუ არა და შემიძლია ვიყიდო, არც ეგ არ იქნება პრობლემა და მარტო, ხო, მარტო Night Witch-ში what the fuck აქ რა кай ფაიერბოლი გამოიყენა, იმიტომ რომ მოარტყა აქ Electro Wizard-საც და ასევე მოარტყა Elite Barbarian-ებს. შვენიერია ძალიან კარგი. Ну, აქ არის ფაიერბოლი საჭირო, იმედია მოხდება აქ ბანდიტსაც და კი ასეც არის. არა. აუ, არა, არა, დაარტყა. დაარტყა. აი, ამას ვამბობდი, რომ ბანდიტი არის სასწაული ლეგენდარი. ბევრი ამბობს, რომ ცუდიაო, მაგრამ დამერწმუნეთ, მას შეუძლია, რა ვიცი, ისეთი რაღაცები შეუძლია, რაც ბევრ ლეგენდარს არ შეუძლია. აქ Inferno Tower-ი დავსვათ და ნახოთ იმედია მოიგერიებს ამ შეტევას. მეგობრებო, იმედია მოგეწონებათ ეს შეტევები, დაალაიქეთ, ხო? როდესაც ვთქვამ დაალაიქეთ, მე იმას არ გულისხმობ, რომ გინდა თუ არა დაალაიქე. ეს იმ შემთხვევაში უნდა დაალაიქო, თუ მოგეწონება და ასე შემდეგ და ანუ ზოგი ამბობს, რომ ლაიქების ღორი ხარო, მაგრამ თითქმის ბევრი იუთუბერი ამბობს, რომ უბრალოდ დაალაიქეთ, ეს არის შეგახსენოთ, იქნება ბევრს ავიწყდება რომ ლაიქის მიცემა, მაგრამ უნდა რომ მიცეს ლაიქს, მე ამით გახსენებთ. თუ რა თქმა უნდა, გინდათ ლაიქის მიცემა და მოგწონთ ვიდეო, დაალაიქეთ. თუ არ მოგეწონათ, დისლაიქი გაუკეთეთ, მაგრამ იმედია რომ ვინც ხართ ჩემი გამოწერები, მოგწონთ ჩემი ვიდეოები. ასე რომ, ხო, ანუ მაძლევთ სტიმულს ლაიქებით. უბრალოდ სტიმული მეძლება რომ გადავიღო მალმალე ვიდეოები, სხვა არაფერი, უბრალოდ სტიმული. სხვა არაფერი და რა თქმა უნდა, რაც ბევრი ნახვა აქ, უფრო მინდა რომ გადავიღო შემდეგი და შემდეგი ვიდეოები. აქ რა თქმა უნდა, უნდა მოიგერიო ჩეტევა Electro Wizard-ი. კაი იდეა იქნებოდა და მოდით აქვე ვიხმაროთ. აა, ზაპი, ვიხმაროთ. მოდით, კაი. დაველოდოთ ჯერ მოკლას Night Twitch-ში და აზრიც აღარ აქვს ზაპის ხმარებას, რა თქმა უნდა, აქ Elite Barbarian-ები გონებს ჯობია რომ გავადევნოთ და აქ კიდე Night Twitch-ში ძალიან კარგად ხმარობს Night Witch-ს, იმიტომ რომ რა ვიცი, მშვენიერი ლეგენდარია და ასევე კარგად ხმარობს ბანდიტს. და ნახოთ, იმედია მოიგებთ აქ, რა თქმა უნდა, ზაპი, ზაპი რა თქმა უნდა და შვენიერია მოკალით აქ მინიონებით და ასევე ბიცებით, ღამურებით და აქ Electro Wizard-ია საჭირო რა თქმა უნდა. რა ვიცი რა, ეს Electro Wizard-ი არის სასწაული კარდი, ამას რო ვიყენებ და რავი, სიამონებს ამის გამოყენება, იმიტომ რომ ბევრი რაღაც შეუძლია. აქ ფაიერბოლი იქნებოდა, კაი იდეა რომ ვესროლოთ, შვენიერია ძალიან კარგი და 1060-ზე დაუტოვეთ, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ უკვე შეგვეძლება ავიღოთ მალე ეს Sally Tower-ი და მოდით ახლა აქ Night Witch-ში და უნდა მოიგერიოთ ეს შეტევა. Valkyrie დავსვათ აქ Inferno Towers. აღარ ქონდა აზრი, იმიტომ რომ მაინც უკვე დაწყებული ქონდა Royal Giants Towers-ზე სროლა, ამიტომ აღარ ქონდა Inferno Towers-ს დასმას აზრი და მოდით აქ მარცხენა მხარეს გადავატანოთ ყურადღება, იმიტომ რომ იქნება აქ დაანებოს მარჯვენა მხარეს, ჩვენგან მარჯვენა მხარეს და ნახოთ აქ რა იქნება. შვენიერი აქ Electro Wizard-ი ურტყავს. ნახოთ რა იქნება. 760-ზე დაუტოვეთ, რაც ძალიან კარგი აქ Royal Giant-ი
იქნება კაი იდეა და იმედია Royal Giant-ი მიაღწევს თაუერამდე, აქ ძაპი რა თქმა უნდა რასაკვირველია და ამ გონებს უნდა ავიღოთ, ხო? ერთიც მოარტყი, ერთიც. ეგ არის Fireball-ი და მორჩაღებულია. ეგ არის. სიო. ავიღეთ, შვენიერია. მოდით ახლა 2v2 challenge-ი გავაკეთოთ, ანუ 2v2 შეტევა და ვნახოთ იქ რას ვიზავთ, შემდეგ კიდე გადმოვიდეთ და ერთი შეტევა კიდე გავაკეთოთ აქ. Ну, ам честис гахсна сазри агар იქნება აქ, რასაც მოიგებ, თუნდაც 12-ზე ავიღოთ, იმიტომ რომ ბევრი არაფერი არ ამოვა, როგორც ისით. მოდით აქ ვითამაშოთ. 2v2 challenge-ი და ვნახოთ იმედია, კაი თანამედიტელია მოგივა, ანუ თანაგუნდელი და მოუგებთ მოწინააღმდეგეს. Ну, როგორც ხედავთ, მე გადავედი მე-11 level-ზე, რამოდენიმე დღის წინ, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ tower-ებზე მომემატა სიცოცხლე, ასევე damage-ი მომემატა, რაც მშვენიერია ჩემი აზრით. ნახოთ აქ რა იქნება, იმეტია მოიგებთ და კაი შეტევა გამოგვია, მეგობრებო, და ნახოთ რა იქნება. Ну, აქ ელექტროვიზარდი მივადევნოთ, იმიტომ რომ Ice Spirit-ი რა იყო, Ice Wizard-ი მარტო ადვილად გამომკრავდება აქ Valkyries და აქ მოდით ვიხმაროთ გამოიყენოთ Inferno Tower-ი, ვიხმაროთ. ხო, ამაზე მაგას кайფობ, ვიხმაროთ. ბევრი ადრე ხოლმე ადრე თქვი, ვიხმაროთ Valkyrie-ს მეთქი და რაღაც ერთი რაღაცები დაწერეს, ნუ ეს გადაობა, რა თქმა უნდა, სერიოზულად არ მიღია. ხო, ვიხმაროთ. Ну, ара ушов сак мშვენიერი აქ мега пека дасва, დიდი пека дасва და განადგურებს, რა თქმა უნდა, Giants, მაგრამ Giants-მა მაინც მოარტყა ორჯერ towers და დააკლო და damage-ი გააკეთა მაინც, ჩემო მეგობრებო, damage-ი გააკეთა. Ну, აქ წესით უნდა მოიგერიოთ ეს შეტევა, Elite Barbarian-ებს გაუკლავთ ეს ჩვენი пека და აქ ზაპი იყო საჭირო. ნახოთ თუ მიაღწევს tower-ამდე пека. არა მგონია მიაღწიოს, არა. ვა, ზაპი დააგდო და კი, საღო, ძალიან მაგრა ითამაშა, well played, რა თქმა უნდა, ძალიან მაგრა ითამაშა ამ შემთხვევაში, მაგრამ ნახეთ ჩვენო ბანდიტმა რა უყო tower-ს 924-ზე ჩამოიყვანა. აი, გეუბნების ბანდიტი გამოიყენეთ, მეგობრებო, ძალიან მაგარი ქარდია. აქ Fireball-ი ვესროლოთ და წესით უნდა მოახერხოთ ამ შეტევის მოგება, იმიტომ რომ ორივე tower-ზე აქვს დაკლებული სიცოცხლე. არა, მაგრამ უკლა აქ Valkyrie-მ Nightwitch-ი მშვენიერი იყო ძალიან კარგი. და აქ წესით უნდა მოიგოთ ეს შეტევა. Good luck-ი უსურვა ჩვენმა თანამედიტელმა და აქ იცინის რატო არ ვიცი და ნახოთ რა იქნება, მეგობრებო. Ну, აქ დაველოდოთ, რა თქმა უნდა, შეისოს ჩვენი ელექსირი და აქ ამზადებენ შეტევას, მაგრამ არ ამგონია რამე გამოუვიდეთ, იმიტომ რომ მე მაქვს Inferno Tower-ი და ადვილად მოვკლავ ჩვენს გოლემს და ასე რომ არ იქნება ეს პრობლემა, წესით უნდა მოიგოთ. აქ იხმარა. აუ, რა კარგად იხმარა აქ. აქ რა კარგად გამოიყენა Fireball-ი, მშვენიერი იყო. აქ Fireball-ი მუშკეტერს მოარტყა და განადგურა. ძალიან ცუდი არა უშავს, მაგრამ არ უნდა წავაგოთ ეს შეტევა, აქ სკელეტონების გრევიარდი დასვა, რაც ცუდია ჩვენთვის და არ უნდა წავაგოთ ეს შეტევა, რაღაც ძალიან კარგად მიდიოდით და კი მგონეს მოიგერიეთ, ხო? მოიგერიეთ, რა თქმა უნდა, მოიგერიეთ. აქ Ice Spirit-ი დავსვათ, რომ შეაჩეროს აქ Hog Rider-ი და არა, Hog Rider-ი ვაფშე მოკვდა, მალევე მოკვდა და მოდით აქ ბანდიტი გადავიტანოთ ყურადღება მარჯვენა მხარეს, ბანდიტი გაუშვათ და ნახოთ რა სიზავს. კი, დაარტყა მეგობრებო, დაარტყა. და ნახეთ მეგობრებო, ისე ბანდიტმა მოგაგებინა ეს შეტევა, რა თქმა უნდა, აქ Fireball-ი და მოგებულია ეს შეტევა, აქ Inferno Tower-ი დავსვათ და ისე გეუნევით. გამოიყენეთ ბანდიტი. მოგაგებინა ეს შეტევა, ისე ბანდიტმა ნახეთ რამდენი დააკლო აქ Fireball-ი და მორჩა დამთავრებულია აქ საქმე. Ну, ра, модит весрот та всё. Эгари. ძალიან კარგი. ავიღეთ. მეორე შეტევაც მოვიგეთ, რაც ძალიან მაგარია და გავაკეთოთ მესამე შეტევა და იმედია მესამე შეტევასაც მოვიგებთ და ეს შეტევა იქნება ჩელენჯში, Royal Giant-ის ჩელენჯში გადავიდეთ და გავაკეთოთ მესამე შეტევაც. საკმაოდ დიდი ვიდეო გამოდის, ასე რომ დამიფასეთ მეგობრებო და იმედია იაქტიურებთ. მოდით ბანდიტი ჩავსვათ, როგორც ხედავთ, არის ძალიან მაგარი ქარტი და ბანდიტი ჩავსვათ Elite Barbarian-ების ნაცვლად და შეუტიოთ მეგობრებო, აბა ჩვენ იცით. ნახოთ რას ვიზავთ აქ, დაიწყო ჩელენჯი და იმედია ამასაც მოიგებთ. Ну, შეიძლება შეჯერჯერობით ელექსირი და დავიწყოთ შეტევა. ნახოთ როგორი მოწინააღმდეგე აღმოჩნდება და იმედია ვერ მოგიგებს და ჩვენ უფრო მაგარი აღმოჩნდებით აქ კოლექტორი დასვა. Ну, მოდით დავიწყოთ Royal Giant-ით. ნახოთ გამოვიყენოთ რა შეუძლია Royal Giant-ს. Ну, რა გადაგიმალოთ და გეტყვით, რომ სალად სანამ Elite Barbarian-ებზე გადავიდოდი მე, ვიყენებდი Royal Giant-ს. საკმაოდ კარგად ვიყენებდი, მაგრამ ძალიან დიდი ხანია რაც უკვე აღარ ვიყენებ, იმიტომ რომ შემდეგ იყო რაღაც აპდეიტები, რამაც გააბანცა, სრული ამ შტყვის მნიშვნელობით გააბანცა ეს Royal Giant-ი, რაღაც დააკლეს, ability შეუმცირეს, რაც ძალიან ცუდია და რა ვიცი რა, აქ აუ აქ რაც თქვა და აგდო Poison-ი, იმიტომ რომ მოკლა აქ Nightwitch-იც და ასევე Royal Giant-იც. აქ
ელექტრო ვიზარდია რა თქმა უნდა საჭირო და აქ რევიარდი არ ამგონია რამე დიდი დემეიჯი მოგვაყენო ჩვენ ტაუერზე, იმიტომ რომ მარტო რევიარდი ვერაფერს არ შვება, როგორც სუიცი აქ მაინც საპი გამოიყენოთ, რაიც რა ხდება და აქ რა თქმა უნდა ნაით ტუიჩი, რომელიც შეაჩერებს პეკას, რომელიც არის სასწაული კარდი. მართლა გეუნებით, ძალიან მაგარი კარდია მინი პეკა. რა ვიცი, 4 ელექსირი ჭირდება, მგონებს 4 ელექსირი ჭირდება და დემეიჯი აქვს რაღაც სასწაული. ძალიან მაგარია, აქ ფაიერბოლია საჭირო, მაგრამ მოკლავს ვითომ. აუ, არატო, არ მოკლა. არ მოკლა, იმიტომ რომ ძალიან დაბალ ლეველზეა აქ ჩვენი ფაიერბოლი და ვერ მოკლა ეს ელექტრო ვიზარდი და ნახეთ რა ცუდად, აუ რა ცუდად. ვოლკირიემ ვერც მოკლა ეს ელექტრო ვიზარდი და აქ როიალ ჯაიანთა საკმაოდ ბევრი დაგაკლო თაუერს და 550 დაგვრჩა. და ნახოთ აქ რა სიზავს ბანდიტი. ჰა, დაინახეთ. დაინახეთ, ბანდიტი არის სასწაული კარდი, მეგობრებო. ნახეთ რა ქნა. აიღო თაუერი ჩემი. ავიღე თაუერი. სიტყვებიან ყოფ, ის თითქმის სამივე შეტევა მოგაგებინა ბანდიტმა. აი, როგორც ხედავთ, ეს ლუქს გადაახტა. რაღაც ტრიუკი შემოგთავაზა, იმიტომ რომ გადაახტა ლუქს, როგორც იცით, რაღაც სასწაული რაღაცების აკეთება შეუძლია და აიღო თაუერი. მართალია, ცალ თაუერს აგიღებს, მაგრამ უკვე შეგვეძლება ჩვენ მეორე თაუერზე გადავიტანოთ შეტევა და მოიგოთ ეს შეტევა. ნახოთ რა იქნება ამ შემთხვევაში. ვოლკირიეც, აუ, აუ, არა. მუშკეტერი წყოლია. და პრინციპში რა პრობლემაა, მოკლან როიალ ჯაიანთი და ამ შემთხვევაში ფაიერბოლით გავანადგურებთ ასევე ელექტროვიზარსაც და მუშკეტერსაც. ნუ აქ არაუშავს ზაპია საჭირო და აიღო ცალი თაუერი. არაუშავს, არაუშავს მეგობრებო. ჩვენ გვაქვს იმის დრო, რომ ავიღოთ მეორე თაუერი და მოიგოთ ეს შეტევა. არაუშავს, არაუშავს ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან ცუდ სიტუაციაში ვიყავით, იმიტომ რომ ცალ თაუერზე ძალიან ბევრი ქონდა დაკლებული და იმის თაუერს თითქმის არ ქონდა დაკლებული, რაც ძალიან ცუდი იყო ჩვენთვის. ამ შემთხვევაში როიალ ჯაიანთი მა დააკლო. ხო, 2057-ზე დაუტოვა, რაც ძალიან კარგია, მშვენიერია, ცუდი ნამდვილად არ არის და ამ შემთხვევაში უნდა მოიგერიო ჩეტევა, აქ ვალკირია, რა თქმა უნდა საჭირო და რა თქმა უნდა აქ ნაით ვიჩი. ინფერნო თაუერი, ვეღარაფერს ვეღარ იზავდა და რა თქმა უნდა ნაით ვიჩი აქ მიხედავს თავის საქმეს, გააკეთებს და როიალ ჯაიანთი დავსვათ მეგობრებო, მოდით ისევ არა მუშკეტერი, ისევ აქ მალე ფაიერბოლია საჭირო, მალე და ნახოთ აქ რას ვიზავთ. შვენიერი ძალიან კარგი, ძალიან მაგარია, 999-ზე დაუტოვეთ. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარი შეტევები გამოდის, ეს ძალიან მაგარი, ბევრჯერ ვიხმარე, მაგრამ არაუშავს დაიკიდეთ. ნუ შვენიერი აქ მოიგერიე ჩეტევა, აქ ბანდიტია საჭირო, ჩვენი საყვარელი კარდი. რა ვიცი, მაგარია. თავიდან ფიქრობდი რომ ბანდიტი იქნებოდა რაღაც დებილობა კარდი, მაგრამ მართლა გეუბნებით, სანამ ვიყიდე, კი პირველი ვიყიდე და გავრისკე, მეთქი ვიყიდი, რა თქმა უნდა, გამოვიყენებ და ვეცდები რომ კარგად გამოვიყენო და საკმაოდ მაგრად გამომადგა და აღარცაო მიიღია შემდეგ დექიდან ბანდიტი. ნუ ამ შემთხვევაში მოიგერია ჩეტევა და წესით უნდა მოიგოთ ეს შეტევა. რა თქმა უნდა, აქ ფაიერბოლი, მოდით ვესროლოთ. ვიზარდი დააკლებს აქ ბევრს და წესით უნდა ავიღოთ, ხო? აა, 70 დარჩა, მაგრამ არ არის აქ პრობლემა. აქ მოიგერიებ ჩეტევას და რა თქმა უნდა, ერთი ფაიერბოლი ჭირდება ამ ყველაფერს და მოიგებთ შეტევას. ნახოთ რას ვიზავთ აქ. ბანდიტი დავსვათ, იქნება მიაღწიოს? არა, არა. როიალ ჯაიანთი დასვა, მაგრამ რა თქმა უნდა, აი უკვე ამოდის. აა, აქ უკვე ფაიერბოლი და მოიგებთ ეს შეტევა. კი, მოგებულია. მოიგეთ. ძალიან მაგარი იყო, სამი შეტევა გავაკეთეთ მეგობრებო. Ну, მადლობა ყურებისთვის. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერთ არხი და აბა მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.